ჩიტი. დალევა ხო გიყავს? ცხოველები. რა ჟანრში ხატავ? აი სერიოზულ ჟანრში. სურიალისტურ ხატორებას ადა ეს დაცენტრილია როგორც თითავი. არსებობს ნახატი რომელიც ყველაზე დიდ ხანს გაქვს და არსებობს არც გაყიდი და სულ გექნება. ყველაზე დიდ ხანს რას ნიშნავს? აი 30 წლის წინ დახატება. კი, როგორ არა, ეგეთი რა. აი ყველაზე მეტად შენი ნაწილი და არ გაყიდი რამე როიყოს. მილიონები, რა მილიონები, ეხლა ფულს რომ მოვიგებ, იმით დიდებს. აბა კარგი, ცხოველები. ეხლა ცხოველებზე, ცხოველებზე კი ძალიან ბევრი საინტერესო ანეკდოტები და ამბები არის ხოლმე რა და ეხლა უცებ რაც გამახსენდება, სპილო მოდის რა, სპილო მოდის და დაინახა აკლემი, უყურებს აკლემს გაიგე და აი ძუძუები რო გადევსო მხრებზე, რასა გავხარ შეუბედურო, საწყალო, რასა გავხარ. გაუტყდა აკლემს, რასა ჩიო, ჩემ ძუძუებს, ძალიან შენიერი ძუძუები მაქო. აი შენ თავ შეხედეო, სირი რო გამოგბიაო შუბლზე, ეგ არისო? ცოტა ხვაცი თვაგეკა, თულ დაადენდი. მარილი მოაკლო არა? მოვაკელი. კაი, ცხოველები, ფრინველებსაც ჩაგიცვლი, არ არის პრობლემა. კარგი, მოვლეთ ისევ ჩემ კახელებს გადავწუდები. წავიდა მიხო ზოოპარკში. წავიდა მიხო ზოოპარკში და თვარილი ზოოპარკი და დაბრუნდა თავის სოფელში. ეხა მიტოვებნება. რა ქენიო, აბა მამი ყევიო ერთი რა ამბავი მოხდაო რა ზოოპარკში რა ნახეო, ვინები ნახე, რეები ნახეო. ზებრა ნახეო. ზებრა რა არისო? რა ცხოველიო? აი ვირი ხო იცი ვირიო? როგორი არის ვირი აღარ მიცი. აი ვირი წარმოიდგინე ზუსტად ვირია, ოღონდ ის რო კონდესო, ზოლები რო კონდესო, ზოლებიო. ვაუ, აბა კიდე რა ნახეო? კიდე ვნახეო, ჟირაფი ვნახეო. ეგ რა არისო ჟირაფი? ჟირაფი იცი რა არისო? აი ვირი ხო იცი ვირიო? ოღონდ კისერი რო გრძელი კონდესო, გრძელიო. აი ეს არისო ჟირაფი. ვაუ. კიდე რა ნახეო? მახჩობელა გველი ვნახებ. გველი რა არისო? ეს იმ მეორე კაცმა საერთოდ ცხოველებს გაგებაში არისო. გველი რა არისო? გველი და გველი რა არისო? წეი ვირი ხო იცი ვირიო? ვირიო. აი მამალი ვირიო. აი დიდი ვა ხო და ის მოშე ვიმოშე და ეს რა ის არის მახჩობელა გველი. მაგარი ძაა. რა მაგრაო? რა кай შედარებები? აი როგორ წარმოაჩინა ცხოველები ძიამი ხო? კახელი თუ იტყო და მაგა. ჩვენზე ანეკდოტები არ არისო, ჩვენზე ყველაფერი ნაღდია. ნაღდიაო. აი ვიდეოსთან დაკავშირებული მომყევი ხა. რამდენი ტრასო? თუ არაკი უფრო გიყვა? სამჭიქას სვამ ხარივით. ხო. მერე მიდის ნელ-ნელა რა. აი ხო, მოიცა ეს გამოჩინე. რომელი დიდი მსმელები ჩვენო არც? არა, რატო ეხლა მე მეგობრები მყავს. რატო 1 ლიტრა ჩაეტევა იმ ტიქში ჩვენგან? მომიშვინე, მე მეგობრები მყავს, რომლებიც არ არიან საერთოდ გასუქებულები, მაგრამ 3 კილო ხორცს ჭამენ და 4 ლიტრა ვინოსავენ ერთ ჭამაზე და არ შეიძლება ეგეთი რამე. ეგ რომელ ცხოველებში ედია? ვირი ხო იცი ვირი? აი აი ვირი მოშოთ და იდარჩე ხო? აი წინემა ჩემ კახელებს. არა, კაცო რასაო.